ამწუთებში პარლამენტში მთავრობის ეკონომიკური გუნდის წარმომადგენლების და საპარლამენტო უმრავლესობის წევრების შეხვედრა მიმდინარეობს. მინისტრები დეპუტატების შეკითხვებს პასუხობენ. კანონმდებლებს ქვეყანაში ეკონომიკური მდგომარეობის შესახებ დეტალური ინფორმაცია აინტერესებთ. შეხვედრას, რომელიც დახურულია, ფინანსთა მინისტრი ნოდარ ხადური, მინისტრები გიორგი კვირიკაშვილი და დავით ნარმანია ესწრებიან. Парламент заинтересებს უმრავლესობა სამ შემთხვევაში პარლამენტის აინტერესებს მიმდინარეობა ბიუჯეტის რა მდგომარეობა არის გარკვეული თუ არის გარკვეული სიძნელები როგორ ხედავენ მინისტრები ამ სიძნელების დაძლევის გზებს რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას ის ბოლომდე როგორ მიდის ამჟამინდელი საქმიანობა და ყველა ის შეკითხვა რაც აქვს პარლამენტის წევრებს ამაზე უნდა არსებობდეს პასუხები. ვისაუბრები იმ ხარვეზებზე, რაც არსებობდა პროექტების გადმობარების დროს და ის პროგრესი, რაც ჩვენ გვაქვს ამ ხარვეზების გამოსწორების და პოლიტიკის ახლებურად დაგეგმვის თვალსაზრისით. ჩვენ ჩამოვედით ეკონომიკური გუნდის მინისტრები იმისათვის, რათა მივაწოდოთ სრულყოფილი ინფორმაცია პარლამენტის წევრებს, მივიღოთ მათგან რჩევები და ასე ვთქვათ, გავაგრძელოთ ერთობლივად მუშაობა იმისათვის, რათა ჩვენ ყველა ჩვენი დაპირება შევასრულოთ.